მარნეული სადა ზუგდიდის საარჩევნო უბნებზე ხმის მიცემის პროცესი 20 საათზე დასრულდა და საარჩევნო უბნები დაიხურა. პარლამენტის 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნებისთვის და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებლის 2016 წლის 8 ოქტომბრის რიგარეში არჩევნებისთვის ორი საარჩევნო ოლქის 4 საარჩევნო უბანზე განმეორებითი კენჭისხრა გაიმართა. საარჩევნო უბნები დილის 7 საათზე გაიხსნა, ხმის მიცემა კი მარნეულის 52 უბნის გარდა 8 საათზე დაიწყო. აღნიშნულ უბანზე ამომრჩეველთა სიმრავლის გამო კენჭისხრის დაწყება 15 წუთით დაგვიანდა. დამკვირვებლების შეფასებით ოთხივე უბანზე ხმის მიცემის პროცესი მთელ დღის განმავლობაში მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა.